1925 წლის 23 მაისი. ქალაქებსა და სოფლებში რადიო ტალღების მისაღებად ანტენები გამოჩნდა. 98 წლის წინ საქართველოს რადიო დაიბადა. მანძილი ადამიანების ერთმანეთთან დაკავშირებას ვეღარ აფერხებდა. რადიო სიხშირით ისინი ერთმანეთს მნიშვნელოვან ამბებს უზიარებდნენ. მოლაპარაკე ყუთით მხოლოდ ახალი ამბები გადაიცემოდა, თუმცა მალე რადიო მაუწყებლობა საზოგადოებისთვის კულტურის სიახლეების მაცნედაც იქცა. საქართველოს პირველ რადიოში წლების განმავლობაში გროვდებოდა არაერთი მნიშვნელოვანი პერსონის ხმა. ქართული კულტურა სამხმებში გაერთიანდა და დღეს ოქროს ფონდად იქცა. თუ მუსიკის საშუალებით ლაღაცუნთქვას ისწავლი, მაშინ აღარაფერი დაგადარდიანებს, აღარაფერი გინდა პურიც კი. დღეს საქართველოს რადიო 98 წლის გახდა. არანაკლებ დიდია რადიო თეატრის ისტორიაც. წლების განმავლობაში მიკროფონებთან მხოლოდ სიტყვები შექმნილმა გმირებმა მსმენელის გული მოიკეს. სიყვარული კი წლების განმავლობაში არ დაკარგეს. ყველაფერი თავიდან უნდა დავიწყოთ. სიმართლე რომ გითხრათ, არც კი ვიცი, რა გითხრათ. რადიოს ოქროს ფონდის უძველესი ჩანაწერი 1914 წლით თარიღდება. ამ უნიკალური ჩანაწერის აღმოჩენა და გადარჩენა კი ქართული რადიოს მაშინდელი ხელმძღვანელის აკაკი ძიძიკურის დამსახურებაა. ონოფრეს ეპატია დანაშაული, მაგრამ ამ გადაწყვეტილებამ მოხუც ვეღარ მოუსწრო. თქვენ ახლა მოისმინეთ ფრაგმენტი რადიო სპექტაკლიდან მოძღვარი. ეს რადიო სპექტაკლი იმით არის აღსანიშნავი, რომ პირველად აგიბეჭდა ფირზე. მანამდე ჩვენთან არსებობდა, სპექტაკლები თამაშდებოდა მიკროფონთან, მაგრამ ვინაიდან ჩაწერის ტექნიკა ჩვენ არ ქონდა მაშინ იმ პერიოდისთვის, ამიტომ დაიკარგა ისინი. ეს მხოლოდ გადმოცემებით ვიცით ჩვენ, რომ იყო ესე, მოყავდათ მსახიობები, დააყენებდნენ მიკროფონთან, ისინი თამაშობდნენ თავიანთ სპექტაკლებს, რომელსაც თეატრში თამაშობდნენ და იყო სახელწოდება აქედან გამომდინარე: თეატრი მიკროფონთან. თეატრი მიკროფონთან წლების განმავლობაში ერთგულ მსმენელს ხვდებოდა. სიტყვა, მუსიკა და ხმაური რადიო თეატრის სამი ძირითადი კომპონენტია, რომელთა დახმარებითაც გმირების ემოციის აღქმა შესაძლებელი. 1953 წლიდან ჩვენ ვანგარიშობთ რადიო თეატრის არსებობას. თითი შეგვიძლია თავი მოვიწონოთ, რომ თითქმის ყველა ქართველი წერლის დაწარმოები გვაქვს დადგმული და განხორციელებული. თითქმის ყველას. Ну, ახლა იქნება, რომ ვიღაცას ალბათ ვერ განვახორციელებ და არაერთი კარგი წყინვალე მსახიობი მონაწილეობს ჩვენ სპექტაკლებში. რადიოს ოქროს ფონდი ყველა იმ მსახიობის ხმას ინახავს, რომლებმაც სხვადასხვა დროს ქართული თეატრის ისტორია შექმნეს. ვასო გოძიაშვილი, ვერიკო ანჯაფარიძე, სერგო ზაქარიაძე, გიორგი შავგულიძე, უშანგი ჩხეიძე და ბევრი სხვა. რადიო სპექტაკლებით გაცოცხლდა კოტე ჯანდიერის სამი ნამუშევარიც. ჩემი თაობის ადამიანებისთვის რადიო იყო ფანჯარა, რომელიც გადიოდა დიდი კულტურის და ლიტერატურის სამყაროში. რადიოში დადგმული სიუჟეტი, ამბავი, მოთხრობა, პროზაული იქნება ეს თუ პიესა იქნება, ის მუშაობს იმაზე, რომ მსმენელის წარმოსახვა გააქტიუროს. და ფაქტიურად რადიოში მოსმენელი მერე მსმენელის წარმოსახვაში და მისნობერებაში ხდება უკვე დასრულებული რაღაცნაირად. ტელევიზია რასაც გაჩვენებს, ეს არის. ამიტომ მე რაღაც პატრიოტი ვარ რადიოსი. უფრო შემოქმედებითი არის მსმენელისათვის. რადიო თეატრმა ძალიან დიდი როლი შეასრულა იმაში, რომ საქართველოს მოსახლეობას მუდმივად ამყოფებდა და ამყოფებს კარგი ქართული ლიტერატურული ენის წიაღში. საქართველოს რადიომ დიდი წვლილი შეიტანა საზოგადოების ცხოვრებაში და კულტურის განვითარებაში. სწორედ რადიოს დახმარებით გაიცნო ფართო საზოგადოებამ ბევრი მწერალი, პოეტი, მეცნიერი თუ ხელოვანი. საქართველოს რადიოს დაკვეთით შეიქმნა ქართული მუსიკისა და თეატრის მრავალი შედევრი. ძალიან
ბევრი ძალიან ცნობილი ადამიანების ხვატლზე არის ეს ყველაფერი დაფუძნებული. მათ მოიტანეს დღემდე ეს ყველაფერი და ასევე ძალიან დიდი არის უკუკავშირიც, ძალიან ბევრი ადამიანი ტრადიციული მსმენელი გვიკავშირდება, გვილოცავს და დღევანდელი დღე მათვისაც ასე თქვა სადღესასწაულოა. დღეს ასევე არის რადიო თეატრის დაბადების დღე. ეს პროდუქტი ჩვენი პროდუქტია, ექსკლუზიური, ასე ვთქვათ, საქართველოს სივრცეში მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ გვაქვს რადიო თეატრი და ძალიან ბევრი მსმენელის ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს და მიუხედავად იმ გამოწვევებისა, რაც აქვს საერთოდ რადიოს, თეატრს აქტუალურობას ინარჩუნებს და ეს არის კიდევ ერთხელ დამსახურება იმ ჩვენი თანამშრომლების, რომელიც აი ამდენი ხნის მანძილზე მოღვაწეობენ ამ სფეროში და ინარჩუნებენ აქტუალურობას. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი ეროსი მანჯგალაძის სახელობის სტუდიაში ჩაწერილი ასობით სპექტაკლის ავტორია. წინ კიდევ არაერთი გეგმა. ფაქტიურად აღიარება მოიპოვეთ ევროპაში 1990 წლის შემდეგ, უკვე როცა აი სპექტაკლების თავისუფლად გატანის საშუალება მოგვეცა. მოიარეთ არაერთი საერთაშორისო პრიზი, მოწონება დაიმსახური და რა ვიცი რა. ამიტომ რო არის გადაცემა ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ, ხო არის? ჩვენ შეგვიძლიათ ამათ თქვათ. მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ გავრცელდა ხმები ჩვენი გარდაცვალების შესახებ, ეს ტყუილია. ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ. 23 მაისი ქართული რადიოს დაბადების დღე ითვლება. საქართველოს რადიო 98 წლის რადიო თეატრი კი 70 წლის გახდა. ისტორია დღესაც გრძელდება. წლების წინ დაწყებულ თავგადასავალს ახალი თაობა საქმის მიმართ უცვლელი სიყვარულით აგრძელებს და მზად არის, რომ ეს სიყვარული კიდევ არაერთ თაობას გადასცეს.